Khonis municipalitetis gamgebelma Jemal Mebukem pirvelma moadgilem Otar Kashibadzem da infrastrukturis samsakhulis uprosma Ilia Uparadzem Sopel Dedalaurshi gzaze sarieabilitatsio samushaobi moinakhules. Gzaze 280 gdzivi metri asfaltobetonis saparis moqoba mimdinareobs proyektis parklebshi aseve moeqoba gverdulebi da miertebebi. Samushaobs shepese Alma Evrotechniksi akhortsielebs. Ketseba betonis dasmis samushaobebi ეს მონაკვეთი ეგრეთ წოდებული კენწურაშვილების მონაკვეთს უძახით ემას. წლების განმავლობაში იყო მოუგვარებელი გადაუჭრელი პრობლემა. ყოველი ძლიერი წვიმის დროს ირეცხებოდა და გზა ახტებოდა გაუვალი. წელსაც 12-13 ნოემბერში მოსული ძლიერი წვიმის შედეგად ასევე ჩაირეცხა გზა და გახდა გაუვალი, იგივე მიმართეთ საშემოსავლო სამსახურებს და დაგვაფინანსეს. Та чайсва 280 метро гдзиви метро бетонის საფარის დაგება აღნიშნულ მონაკვეთზე რომელიც გადაჭრა ეს ცლობის განმავლობაში არსებული პრობლემა. ამჟამად ვიმყოფებით სოფელ დედალაურში, ადგილი არის კინწურაშვილების უბანი, სადაც წყალუხვობის დროს წაღებული გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ეს პროექტი დაფინანსება ხდება სტიქიის მთავრობის განკარგულებით, სტიქიაზე გამოგვეყო ხონის მუნიციპალიტეტის 45000 ლარი. ეს გზა იმუშავებს ნორმალურად, სისტემატურად ზიანდებოდა აქ. აგადებთ ბეტონის საფარის გზას, სავარაუდოდ 5 დღეში დავასრულებთ 280 მეტრიან მონაკვეთს. ადგილობრივი დასაქმებული იყოს აგერ გურობთ 4 დედალაური ხალხი თვითონ ადგილობებს ვასახმებთ. რა თქმა უნდა, მეჩვენია ეს. მოსახლეობა მიმდინარე სამუშაოებით კმაყოფილებას გამოთქვამს. ადგილობრივები ამბობენ, რომ აღნიშნულ ადგილას გზა კეთილმოწყობილი არასდროს ყოფილა. მოსახლეობის განცხადებით გზაზე გადაადგილება როგორც ადამიანებისათვის, ასევე ავტომობილებისათვისაც პრობლემებთან იყო დაკავშირებული. მაშინა ვერ დადიოდა და ვერაფერი წყალს მიქონდა. დიახ. და მეტი რამდა თქვა, რა ვიცი. თუ კიდე გააკეთებენ, გააგრძელებენ, კარგი იქნება. გზა მანამდე ცხადენ გაკეთდა, იქნება წაიღო წყალმა. აია, ბაბუა, მაინ რო გაკეთდება, მაგრამ აბარაა, თუ გაკეთდება, რაც კაი გაკეთდება, კაია. არ ვარგოდა, არა, და ახლა კარგია, ესა. მაშინა ვერ დადიოდა და ხამში წყალს მიქონდა და იგი იყო და. სამთავში საერთოდ დადიარებოდა რა.